გამარჯობათ გოგოებო, მოგესალმებით. დღეს მინდა გავცე პასუხი თქვენს მიერ ხშირად დასმულ შეკითხვებს და ამ ვიდეოს საშუალებით თქვენ ყველას გაგეცემათ პასუხი. რადგან ფიზიკურად შეუძლებელია ამდენ კითხვებზე პერსონალურად პასუხის გაცემა, შეიძლება რომელიმე გამორჩეს ყურადღებიდან და გული რო არ დაგწყდეთ, გადავწყვიტეთ დღეს ამ ფორმატის ვიდეო ჩამეწერა და გაგცეთ პასუხი ხშირად დასმულ კითხვებზე. ანუ რა კითხვებია ეს? შორენა, რა არის დამატენიანებელი კრემი, რა არის მკვებავი კრემი, რა განსხვავებაა მათ შორის და საერთოდ რომელი ასაკიდან ისმება ესა თუ ის პროდუქტი. მოკლედ, თუ გაინტერესებთ, დარჩით ჩემთან ერთად და გააგრძელეთ ყურება. პირველი კითხვა, რა არის საერთოდ დამატენიანებელი კრემი და რა ინგრედიენტებს უნდა შეიცავდეს ის? დამატენიანებელი კრემი არის კანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე მკვებავი კრემი. დატენიანებაში ჩვენი კანი ნებისმიერ ასაკში მნიშვნელოვანია. ანუ საჭიროებს ჩვენი კანი დატენიანებას ნებისმიერ ასაკში და გოგოებს, რომლებიც ხართ ჯერ კიდევ ახალგაზრდები 20 წლის ასაკში და ვერ გადაგიწყვეტიათ და არ იცით, შეიძლება თუ არა დამატენიანებელი კრემის თქვენ ასაკში წასმა, გირჩევით და გეტყვით, რომ შეიძლება კი არა, მნიშვნელოვანიცაა, აუცილებელია კანს დატენიანება ნებისმიერ ასაკში, ჭირდება 18 წლის ასაკიდანაც კი. მკვებავი კრემის შემთხვევაში კი საქმე სხვანაირადაა. მკვებავი კრემის წასმას გირჩევდით უკვე 25 წლის შემდეგ. 25 წლამდე გოგოებს მკვებავი კრემის წასმა არ გირჩევთ. ხოლო დატენიანება, როგორც გითხარით, ძალიან მნიშვნელოვანია. რა ინგრედიენტებს უნდა შეიცავდეს დამატენიანებელი კრემი? დამატენიანებელ კრემში მინიმუმ უნდა შედიოდეს 75% წყალი და 25% ცხიმები. ეს ორი კომპონენტია მთავარი ინგრედიენტი დატენიანებაში. აქვს თუ არა ასაკს მნიშვნელობა და უნდა შევარჩიოთ თუ არა დამატენიანებელი კრემი ასაკის მიხედვით. დამატენიანებელი კრემის არჩევის შემთხვევაში ასაკს რადიკალური მნიშვნელობა არ აქვს, რადგან ზოგადად დამატენიანებელი კრემი შეიცავს წყალს და ცხიმს. როდის ისმება დამატენიანებელი კრემი და აქვს თუ არა წელიწადის დროს მნიშვნელობა? დამატენიანებელი კრემი იგივე დღის კრემი, რომელიც ისმება დღისით, სახის გაწმენდის შემდეგ, დაბანის შემდეგ ვისმევთ ყოველთვის დამატენიანებელ კრემს. მკვებავი კრემი კი ძირითადად ისმება საღამოს, ანუ საღამოს კრემს ქვია მკვებავი კრემი და დამატენიანებელ კრემს ქვია დილის კრემი. უნდა წავისვათ თუ არა დამატენიანებელი კრემი ყოველ დღე და წელიწადის ნებისმიერ დროს. აქ უკვე ასრთა სხვადასხვაობა იყოფა, რადგან დამატენიანებელი კრემი ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით, კოსმეტოლოგების აზრითაც უფრო მნიშვნელოვანია ზაფხულის პერიოდში, რადგან ცხელა ჰაერი გამომშრალია, ჩვენ კანსაც ესაჭიროება დატენიანება. ამიტომ ჩემთვის პირადად ზაფხულის განმავლობაში მკვებავ კრემს არ აქვს ისეთი დიდი დატვირთვა და მნიშვნელობა, როგორც დამატენიანებელ კრემს. ზაფხულის განმავლობაში მე მკვებას ფაქტიურად არ ვისმევ და ვისმევ შემოიფარგლება ჩემი სახის კანის მოვლა მხოლოდ დამატენიანებელი კრემით. ზამთარში კი საქმე უკვე სხვაგვარადაა. ზამთარში დატენიანების მაგივრად ჩემს კანს სჭირდება უფრო მეტი კვება, რადგან ცივა, სიცივე, ქარი და ეს უამინდობა სახის კანს ძალიან აუხეშებს და ჩემს სახის კანს ესაჭიროება მეტი კვება, ვიდრე დატენიანება. მე პირადად დამატენიანებელ კრემს ზამთარში ყოველ დღე არ ვისმევ, კვირაში ორჯერ, რადგან ჩვენთან არის ძალიან სუსხიანი ზამთარი და მხოლოდ დამატენიანებელი კრემით მე გარეთ ვერ გავალ, შეიძლება კანი გამიუხეშდეს, კანი გამიფუჭდეს. ამიტომ დამატენიანებელ კრემს მე გვერდზე გადავდებ და სახლიდან გასვლის წინ ყოველთვის ვიდებ მკვებავ კრემს. ზუსტად ვიცი, რომ მკვებავი კრემი ჩემ კანს დაიცავს ქარისგან, სიცივისგან და ჩემი კანი არ გაუხეშდება. რა კონსისტენციისაა მკვებავი და დამატენიანებელი კრემი? ეს ორი კრემი, ანუ დამატენიანებელი და მკვებავი, კონსისტენციით ერთმანეთისგან ძალიან განსხვავდება. დამატენიანებელია თხელი, უფრო ფაფუკი, ხოლო მკვებავი კრემი სქელი მასაა და შედარებით უფრო მუქი, რადგან მკვებავ კრემში უფრო დიდი რაოდენობით შედის ცხიმები. უნდა იყოს თუ არა დამატენიანებელი კრემი ძვირი? პირადად ჩემი გამოცდილებიდან გეტყვით, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ლუქსუს კრემებს
ბიუჯეტიური კრემებიდან. ჩემი აზრით, ეს ყოველგვარი ძვირიანი კრემები არის ფულის მახე. შეიძლება ღიაფიანი კრემი იმდენად ეფექტური და იმდენად კარგი აღმოჩნდეს თქვენი კანისთვის, რომ არანაირი ძირად ღირებული პროდუქტი მას არ შეედაროს. მაქვს გამოცდილება და ერთ პატარა მაგალითს მოგიყვებით. ხმარობდი დიდი ხნის განმავლობაში ბიუჯეტიურ კრემებს და ვიყავი კმაყოფილი და რატომღაც მომინდა შემეძინა ძვირად ღირებული კრემი, შევიძინე კიდევაც კლინიკის. სურდა გამეკეთებია ტესტირება და მენახა სხვაობა. თუ რა იყო სხვაობა ამ ბიუჯეტიურ და ძვირიან კრემებს შორის. შედეგი მართლაც განსხვავებული იყო. კლინიკის საცხის გამოყენების შემდეგ კანი გახდა ხავერდოვანი, ვიყავით სამდე ბედნიერი და მეგონა რომ აღმოვაჩინე ის, რასაც მე ვეძებდი. მაგრამ კანმა დაიწყო შეჩვევა ამ პროდუქტზე და უკვე ვატყობდი, რომ სხვა კრემის გამოყენების შემდეგ კანი ცუდად რეაგირებდა, კანი გაუხეშდა და ამის შემდეგ გამოვიტანე დასკვნა, რომ ძვირიან კრემებში შედის იმდენი ისეთი რაოდენობით ინგრედიენტები, საჭირო და არასაჭირო ნივთიერებები, რომლებიც იწვევს კანის შეჩვევას და შემდეგ თქვენ უკვე რო გადადიხართ სხვა პროდუქტზე, კანისთვის სტრესია და კანი სხვა პროდუქტს უკვე აღარ აღიქვამს. ამიტომ დავანებებ მე ყოველგვარ კლინიკებს, შანელებს და დიორებს თავი და აბსოლუტურად ბიუჯეტიურ ფასებში ვიძენ ნატურალურ კრემებს, საცხებს, რომელიც ჩემს კანზე არაჩვეულებრივად მოქმედებს. ბაზარზე არის დიდი არჩევანი გოგოებო. გაეცანით ინგრედიენტებს, შემადგენლობას, გაისაუბრეთ კონსულტანტს და აარჩიეთ თქვენთვის სასურველი საცხი და არ აყვეთ არანაირად რეკლამებს და აი ამ ლუქსუს პროდუქტებს. არ გეგონოთ, რომ თუ ძვირია, ის კარგია. ეს ყველაფერი მე მაქვს დატესტილი. დამატენიანებელი კრემის შესახებ მე უკვე ინფორმაცია ასე თუ ისე ამოვწურე. გადავდივართ ახლა მკვებავ კრემებზე. რა არის მკვებავი კრემი და როდის ისმევა ის? უკვე გითხარით, მკვებავი კრემი ისმევა საღამოს და განსაკუთრებით მას ძალიან დიდი მნიშვნელობა და დატვირთვა აქვს ზამთრის პერიოდში. გარეთ არ გახვიდეთ ისე, თუ თქვენ კანზე მკვებავი კრემი არ გისვიათ. მკვებავი კრემის საშუალებით თქვენ დაიცავთ სუსხისგან კანს და ზამთარში მას, როგორც გითხარით, გაცილებით დიდი მნიშვნელობა აქვს, ვიდრე ზაფხულში. მკვებავი კრემის არჩევისას კი უკვე ასაკსაც მნიშვნელობა აქვს და სახის ტიპსაც. რა ინგრედიენტებს უნდა შეიცავდეს მკვებავი კრემი? მკვებავი კრემი თვითონ როგორც მასა და კონსისტენცია დამატენიანებლისგან განსხვავდება, როგორც გითხარით და არის შედარებით უფრო სქელი და ოდნავ უფრო მუქი, ანუ კრემისებრი, დამატენიანებელი კრემი კი არის უფრო თეთრი და ქათქათა. მკვებავში შედის ზუსტად 70% წყალი და ეგრევე ანალოგიურად 70% ცხიმი. მკვებავი კრემი დამატენიანებლისგან განსხვავებით, როგორც კვებავს, ასევე ატენიანებს სახის კანს და განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა აქვს მკვებავ კრემს ზამთრის პერიოდში და აგრეთვე მშრალი კანის გოგოებისთვის. ჩვენ ცხიმიანი კანის გოგოები შეიძლება მხოლოდ დავკმაყოფილდეთ დამატენიანებელი კრემით და ჩვენი კანისთვის ეს საკმარისი იყოს, მაგრამ მშრალი კანის გოგოებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მკვებავ კრემს, რადგან ის შეიცავს დიდი რაოდენობით ზეთებს, რაც მშრალი კანისთვის ძალიან დიდ როლს თამაშობს. როგორც გითხარით, მკვებავ კრემში შედის იგივე რაოდენობით ცხიმი, როგორც წყალი. მშრალი კანის გოგოებისთვის კი მნიშვნელოვანია თუ კრემი შეიცავს დამატებით კიდევ ვიტამინ A-ს და ვიტამინ S. და კიდევ ერთ დავამატებდი, გოგოებო, იდეალური სახის კანი 80% არის გენეტიკური. თქვენ თუ გენეტიკურად არა გაქვთ კარგი ხარისხის კანი, კარგი კანის სტრუქტურა, თქვენ მას იდეალურს ვერანაირად ვერ გახდით. სამწუხაროდ ეს არის სიმართლე. ყველაფერი არის გენეტიკური, 80% მიახლოებით, 10% არის უკვე მოვლა და პლუს 10% უკვე კვებას ენიჭება. ამ ორი რჩევის გათვალისწინებით თქვენ კანს თითქმის იდეალურამდე მივყვანთ. მარტო საცხებით კი თქვენ ვერაფერს ვერ გახდებით. და დავამატებდი კიდევ ერთ პუნქტს, ეს არის ოთახის დატენიანება. თუ თქვენ ზამთრის პერიოდში გათბობა გაქვთ მაღალ ტემპერატურაზე დაყენებული, ეს აშრობს ჰაერს, ეს აშრობს სახის კანს და ძალიან სავალალოა ზოგადად, როგორც ჯანმრთელობისთვის, ასევე სახის კანისთვის.
ეცადეთ რომ მინიმუმამდე დაიყვანოთ გათბობა და ღამე არ დაიძინოთ ცხელ ოთახში. გამორთეთ ღამე გათბობა, შეაღეთ პატარა ფანჯარა და დაიძინეთ განიავებულ გრილ ოთახში. კანს მიეცემა სუთქის საშუალება, არ გამოგიშრებათ სახე და ძილიც უფრო ხარისხიანი და მშვიდი გექნებათ. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და აგრეთვე არსებობს ჰაერის დამატენიანებელი საშუალებები, რომლებიც მე სამწუხაროდ არ მაქვს. ჩემი ოცნება, როდესღაც ეს ლიფტი შევიძინო და მქონდეს ჩემი საკუთარი ჰაერის დამატენიანებელი სახლში. მიახლოებით 150 евро ღირს გერმანიაში კარგი ჰაერის დამატენიანებელი, რომელსაც მე ალბათ ამ ზამთარში შევიძენ და ვიქნებით სამდე ბედნიერი. ასია თუ ისე მცირედი ინფორმაცია გადმოგეცით მე იმის შესახებ თუ რა სხვაობა დამატენიანებელს და მყვება კრემს შორის. ხების შესახებ შემიძლია უსასრულოდ ვისაუბრო, მაგრამ ვიდეო რო ძალიან გრძელი არ გამომივიდეს, ეხლა შევჩერდები აი ამ ნოტაზე თუ შეიძლება ასე ვთქვათ და ერთს დავამატებდი. არაფრთარ შეიძლება სახის დაბანა ცხელი წყლით. როგორც ცხელი ტემპერატურა ოთახში მავნებელი კანისთვის, ანალოგიურად მავნებელია ცხელი წყალი კანისთვის. როგორც გითხარით, ხშირად გაანიავეთ ოთახები, შეიძინეთ ჰაერის დამატენიანებელი, რაც მე გეგმაში მაქვს და არ დაიბანოთ სახე ცხელი წყლით. ეხლა კი გემშვიდობებით გოგოებო, მომავალ შეხვედრამდე. გისურვებთ ჯანმრთელ და ლამაზ სახის კანს.